ჩვენი საუბარი ასე შედგა რომ მე დამაკმაყოფილეთ, მაგრამ დამაკმაყოფილება იმაში კი არ არის რომ ზეპირის შეპირება, მე გამორიცხულია ზეპირის შეპირება და მე არ წავალ მიშა, გამიგე? მე როგორც მე როგორც მიწას დამიკანონებდა რეესტში გატარებულს მომიტანთ მიწას და მიწას ხო მიწის მაგარი თობა გვაქვს ამკასთან დაკარგული თუ რა არის პირველად მამუკა შეხება რა შემიძლია მიშა ტექნიკა იქნება შენს განკარგულებაში ძმაო შენ შემოგეულო უნდა 4 დღე ჩემი ახირება არ არის მე კიდევ ერთ ხდუნი თუ თქვენ იურიდიულ ფარგლებში მიწის ნაკვეთს დამიკანონებთ ესში გატარებულ სახელზე ეს ერთი და მეორე სამშენებლო კომპანიასთან ხელშეკრულება არ ვიცი როგორ მოახერხებთ ამას ეს ჩემი საქმე არ არის აი ეს თემა არ ვიცი ვადებში განიხილეთ და ეს საკითხი განიხილეთ ვადებში რომ მე კომპანიასთან ეკება ხელშეკრულება იურიდიულ ნაკარგულებში გამოწეული და მე შემეძლება იმ კომპანიაზე გასაკეთებელი მოთხოვა რომ ამას მე გადმომიტან და დამიმონტაჟი ზაკა მე მაშინაც თანახმად დავიდა რაც გამიკეთეთ ის მერე კიდე თანახმავა გაგიგეთ ჩვენ გამიჩერეთ მუშაო აი ეს რა გამიჩავა როგორა ამიშა ქალაქ თავისი ის ინტერესები მაგრამ პრობლემას უნდა გადაწყვეტა ტექნიკა დაგეთ გეუბნები პირდაპირ რა რომ ხელშეკრულება დაგიდოს ვიღაცამ და ტექნიკა ბოლომდე ესე იგი ხელშეკრულების ფარგლებში მოგემსახუროს ეგ მომისმინე და გეტყვი რა არა კრანი მანქანა ნიშა აკობია ჯუნა სიჭინავა მე ზედამხედველობის უფროსი შენს გვერდით იქნებით ის 4 დღე არ მოგშორდები ტექნიკა და ტექნიკასთან და კანთან ერთად ვიჯო თქვენ თუ მაგის ბერკეტი არ გაქვთ რომ მე იურიდიულად სამშენებლო კომპანიას რომელიმე სამშენებლო კომპანიას უნდა ჩემთან ტენდეროგე უნდა ტენდეროგე არა მნიშვნელობა რომელიმე სამშენებლო კომპანიას ჩემთან ხელშეკრულება გააფორმებით რომ ისინი ვალდებული იყვნენ რომ მე ეს გადმომიტანონ მაგრამ რაზეა საუბარი მოგისმინეთ ხო ხო მოჭკი ვიცე მერის სიტყვა შენს სიტყვა მერის სიტყვა შენს სიტყვა არ არის ახალხო ამის დედა ახლა მე ჩემ წინადადებას გეუბნები და ეს წინადადება განიხილეთ და რომელიმე ხარი აი რასაც გეუბნები რომ აი მიწას დამიკანონებთ. დიახ. რესურსი გაატარებთ ამას, ხო? კანონიერი ძალა ხომი ესება. ხო, აი ეს ეს საკითხი ერთი. შენ იურისტები ხო გადახედავენ ამას? ეს საკითხი ერთი მორჩება, ხო? დაუშვათ. გაგეთეთ ეს ერთი. კი. ახლა ეს მეორე საკითხი, რასაც მე ვლაპარაკობ, ეს ისაუბრია წინ მერთან. აი ეს ხელშეკრულების. ხო, ხელშეკრულების იქნება, ხო? იყო ამ რამე მოიძებნო. მომისმინე. კიდევ ერთხელ ისაუბრებ. აი კი. კი, ერთხელ ვისაუბრებ. კი, ერთხელ აჯერ ვისაუბრებ, მაგრამ გეფიცები ამდენი. კი, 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 ვიჯერ ვისაუბრებ. საუბრი გადაშალდება, ვისაუბრებ. კიდევ ხოლმე კიდევ შეხვდები. კიდევ ერთხელ ვისაუბრებ, მაგრამ წინას არ გეუბნები, რა ჩემს ორივე შულს ფიცავ. კიდევ ერთხელ მომისმინე. შეიძლება შეცვალოს მე რაღაც და რაღაც გამონახოს. კი, ბატონო, მაგი თუ კი თუ არი თქვა რას ისე თუ არი თქვა ვერო მაშინ ამ გზაზე უნდა დავადგეთ ხო ისიც უნდა ვიცოდე მაშინ ვერ გეტყვი დღეს ხო ვერ გეუბნები მაგის ეხა ამ დილით რო ითქვა იქიდან გამომდინარე გეუბნები რომ ისე უარი გვექნება იმიტომ რომ ტენდერი რაღაცა ხელშეკრულება ტექნიკასთან ამასთან ადიდება რა ეს დედა მოთხოვნა და ცოტა სხვანაირი თემებია ეგა ტრაქტორი ვიღაცას უნდა ვთხოვო კრანი ვიღაცას უნდა ვთხოვო ეს ლაფეტი ვიღაცას უნდა ვთხოვო ესკა ვიღაცას უნდა ვთხოვო გამიგე ოდა ეხლა რომ იმას დაუდო, ამას დაუდო, ამას დაუდო. ჩვენ ერთად მერიასო ყავდეს ეს ტექნიკა ბაზა აწყობი. როგორც კომუნისტების როსი იყო ჟეკეო რაღაც გიდრო. აი მაშინ გამოვიყვანდი და ვამუშავებდი, მაგრამ ესე იგი მე ეს როგორი თემაა, იცი? ყველაფერი შეუძლია მერს რომ გააკეთოს რა. ხელშეკრულებით არა, მაგრამ ისე შეგვიზი ყველაფერი შეუძლია მერს რომ გააკეთოს. ხელშეკრულებით არა, მაგრამ ამ კაცს. ბიჭო, ტექნიკა გეყოლება მამუკა და ხელშეკრულება იქნება თუ არა? მოდი ამის მხარეს, მოდი ახლა შენ ამის მხარეს ამის შენ რაღაცა როგორი იმას მე ბუდის ვიხდი რა თქვენი. ბატონო, კი ბატონო, არა. კაცურად გამიგე რა, რაღაც ეჭვი მებადება, რომ ამ ხელშეკრულებაზე და რაღაცით გინდა რაღაცა შარში გავქვიო. არა, აი პირდაპირ, პირდაპირ გეფიცები რა, კაცურად გეუბნები. არამედ აი აქცები შენ. კაცურად გეუბნები რა. რაღაცა ისეთი ეჭვი მებადება, რომ ამ ხელშეკრულების პირობების და დამგვევის და ამ რაღაც არის. არივით გამოდი ხარბიჯო. აბა რა დგინდა? რა დგინდა და მე მინდა რომ კონდეს ის კოზერი ხოსი რომ მე არ გამაცურონ. შენ მე გეუბნება რომ ეს მიწა დამიძმევ ამის ანასულოდო და ამის დემონტაჟი და მონტაჟი დაგეხმარებიო და აწი შენ იფიქრე ამ საღამოს. ხვალაცი ფიქრე, ზეგაცი ფიქრე რა. რასაც გადაწყვეტა მამუკა ამ ქალაქში მერმა შენ მე ჩემმა შვილებმა და იმან ყველა მერთად უნდა ვიაროთ რა. ეს არ არის გარაჟი, ეს არ არის რაღაცა უსაბუთო შენობა, ეს არ არის და შენს იმას კიდე რო გითხრა რა სანიაბრე არა ხო, წყალი გარეთი ღლებაო, ის ფაკი მსახურიაო, რაღაცებს შეიძლება კიდე გამოგედაო. ეს არის ამ თემასთან თავად ბავშვური რაღაც. არ ვიდეოთ ხო, არ ვიდეოთ. ნიშა,
მოდი ერთ შეკითხვას გაგიწვა. აი თუნდაც შესახლებული ტოლულები რო იყვნენ, ნუ სათხაზაცა ხო? დიახ, განონებული პარტია. ხო ჩამოიყვანეთ თლაგში და ხო ჩვენ დავაცხო. ის ისო ხარკეთ რო შენ რა და გინგურ და აგიშენებ მე. მე პროსტო რატო ვლაპარაკობ, იცი? შენ რა დაბანდობაზე რო ვლაპარაკობ, ხო? აი ზუსტად იქეთ მიყვარ ჩვენ ამ ყველაფერს, კაროჩე რო რამო ამ ქალაქში ნიუჟელი, კაროჩე რო ვერ ჩადგა საშუამოლო, თუნდაც იგება თანხა რაღაცა თავისუფალი თანხა რო აი ბანკთან დაიდოსო ხელშეკრულების საფუძველზე მაგალითად რო აი ფინანსურად ეს გარანტიები არა აღავის არ მოუთხოვია მამუკა შენს გარდა ამ ქალაქში ხელშეკრულება დაგადებინე ეშინია და რა გიყოს მაგრამ აი ვერ გიყვება მაგ შიშებს ვერ მოგიხსნი რა მაშინ ამე ექიმი და სამედიცინო დახმარება უნდა შენი ჯირი მიამოვიდეს ვენ მურგოლივენ გამძი რას კანგოჯვა ვისაუბრე ამ თემაზე ხვალე ხვალე ვისაუბრე მაგრამ ვიცი რა პასუხი ხო შევხვდეთ რა ისეული შევხვდეთ და აკანცა მე დათქვენ თუ მერიც არა მე დათქვენ მერთან ვერ ვისაუბრე მე მაგრამ რა გამიკეთა ვიცი მე ვისაუბრე მოზადე ისაფუძველს რომ მერთანაც ვისაუბრო შენ всё მომამზადე ხო აი შენ ნასკენი და ეგება მორა ხომ ჯიუტობასა უსთა აი შენი გადასაწყვეტია ძმო რა აქ აი ეს ბოდიში რა კიდევ ერთხელ სისულელი ჯიუტობა გამოდის აი სულელი ჯიუტობა ყია ამას ბიჭო კლიენტს კარგავ თითი დღე კარგავ იქიდან შემოსავალს გარკავ კაცი გეუბნებას მაგრამ ეს მიწა დაშჭირდა რა ისე იმ ეზონში რომ ბავშვებმა ითამაშონ კარგი ეზო გამოგვივიდეს და ნორმალური ახო ხედავდი ას ასგავ აი უბრალოდ გახსოვს ერთი 3-4 თვის უკან აკაურობა რასგავდა გახსოვს? ძირო 2 წელს უკან გახსოვს აი რასგავდა აკაურობა? ეხლა ეს 10 დღეში ისე განათდება რომ ქალაქში საუკეთესო ეს ყველა გახსოვს რასგავდა? ისენობა გახსოვს, ისენობა გახსოვს, აი ესე კეთდება ისე ზოდა. თუ ეხლა იმენსოს განვითარებას შენ ხელს შეუშლი ქალაქში. კი ბატონო რა. უყურო მაშინ იმ ბავშვებმა იმ შენ ჩარეცხილი მას ანიაყრეს და შეუღება იმას ზაბორს და რა ქვია კიდე ბაკილობის მას. მაგრამ აგი ვინიცის ეგება თუ მთავრებელსაც უყურონ იმათ. აუთო იფიქრეთ ბიჭო რა. საღამოს და ხვალე კიდე შევხვდებით რა.